მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რა მოგელით 3 დღის განმავლობაში? რა იქნება? რა მოიჩქარის თქვენკენ? რა სიტუაციებისთვის უნდა იყოთ მზად? რა მოვლენებისთვის უნდა იყოთ მზად? ეს პროგნოზი შეეხება როგორც თქვენს პირად საკითხებს, ასევე თქვენს ჯანმრთელობას, ადამიანებთან ურთიერთობას, ოჯახში, თქვენს მდგომარეობას, თქვენს სტატუსს, აგრეთვე მოსაუდნელ სიტუაციაში, რა სიტუაციასაც ახავთ დაუშვათ აი ამ 3 დღეში. როგორ განვითარდება დიალოგები საყვარელ ადამიანებთან? ეს ამ ურთიერთობის განვითარება, ამ ურთიერთობის დაუშვათ რა უწერია ამ ურთიერთობას, გაგრძელება, შეწყვეტა, დაპაუზება თუ რა? აბა ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ისეთ ინფორმაცია წამოვიდეს თქვენკენ, რომ აი რაღაც მოცემულ მომენტში გაგახსენდეთ ეს გაშლა და თქვათ, რომ რა სასწაული იყო, ჩემზე ყოფილა. აი რაღაც შეიძლება ასეთი რაღაც თქვათ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი ყოველდღიური პროგნოზები, შეიარაღდით ამ ინფორმაციით და თქვენ იქნებით გაფრთხილებული. ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. ეს ვიდეო აქტუალური იქნება როგორც ახლა, ისე ერთი თვის მერე, ორი თვის მერე, ერთი წლის მერე და ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს და ამოირჩევს მას. ეს ვიდეო არის თქვენთვის, ვინც ახლა მიყურებთ მე. კარგით, აბა როგორ იქნება 3 დღე? 3 დღე თქვენს ცხოვრებაში. ნახოთ აბა როგორ იქნება 3 დღე თქვენს ცხოვრებაში. პირადი საკითხები, პირადი ურთიერთობები. პირადი საკითხები, პირადი ურთიერთობები. თქვენკენ მოდის სიყვარული, შეგიყვარდებათ პიროვნება. აბა ნახოთ, რისი თქმა უნდა ამ კარტს. შეგიყვარდებათ პიროვნება და რამდენად პერსპექტიული იქნება ეს ურთიერთობა. ამ პიროვნებისაგან მაინცდამაინც არ ჩანს დიდი პასუხი ამ თქვენს გრძნობაზე, მაგრამ ურთიერთობას აქვს განვითარება. განვითარება. ეხლა ამჯერად ამ პიროვნებისგან დიდი დაინტერესება არ ჩანს, მაგრამ თანდათანობით ურთიერთობაში მისი ინტერესი სულ უფრო და უფრო იზრდება და ღვივდება. აბა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ნახოთ თქვენთვის როგორი პროგნოზი ექნება ამ ურთიერთობის გაგრძელებას. ეს პიროვნება შესანიშნავი მეგობარი გახდება თქვენი, მაგრამ პირად ურთიერთობაში მარტო მეგობრობა არ არის საკმარისი ხოლმე თქმებით. აქ არის საჭირო სულიერ დონეზე და ფიზიკურ დონეზე თქვენ ჩანხართ ორივე სხვადასხვა ტოტზე მჯდომი, სხვადასხვა თქვენი გზები იყოფა ჩემოკარგო, იყოფა თქვენი გზები. ხო, ნუ ვისაც ქონდა მოლოდინი, რომ ვიტყოდი, დაოჯახების პერსპექტივა იქნება თქო, ასეთი რამე არ ჩანს. თქვენ თვითონვე მიხვდებით, ვისაც ეხება ეს ინფორმაცია და ვის მიმართაც რეზონირდება. რაც შეეხება, ესე იგი, ამ პირად ურთიერთობას პროგნოზი იყო ასეთი. ეხლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ჩვენ პირად ურთიერთობას ისევ მივუბრუნდებით ოღონდაც ლენორმანის დასტაში. დასტას დავუსვავთ შეკითხვის, ლენორმანის დასტას ვიდეოს ბოლოს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აბა ვნახოთ 3 დღის პროგნოზი. როგორი იქნება, როგორ გამოიყურება თქვენი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები ამ 3 დღის განმავლობაში? ამ 3 დღის განმავლობაში როგორ გამოიყურება თქვენი
ბიზნესი, კარიერა, ფინანსები. ბიზნესი, კარიერა, ფინანსები, როგორ გამოიყურება. მეტი სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ ტარო. უშინდელ გაშლაშიც გამოჩნდა გაფრთხილება, რომ კარიერაში, ბიზნესში და ფინანსებში გაიაროთ მეტი სიფრთხილით რაღაც ეს გზა. რაც მინდა გითხრათ, რომ გადის მშვიდობიანად, აი მშვიდობიანად გადის, რაღაცა ბარიერი გაქვთ გადასალახი თქვენს ფინანსებში, თქვენს კარიერასთან მიმართებაში, რაღაცა ბარიერი, რაღაცა დაბრკოლება. რაც იცით რა არის, გარდაუვალი იყო ეს დაბრკოლება თქვენ შეგძენთ რაღაც აუცილებელ გამოცდილებას, აუცილებელ ცოდნას, რომ სხვა დროს ამას უკვე გაითვალისწინებთ. აი ნახეთ, აი ამ პრობლემის გადალახვის შემდეგ თქვენ გელოდებათ კიდევ უფრო მეტი კარგი წარმატება თქვენს ბიზნესში, ფინანსებში და კარიერული თვალსაზრისით. რა შეეხება ჯანმრთელობას, აბა ვნახოთ ჯანმრთელობა, როგორ გამოიყურება თქვენი ჯანმრთელობა ამ სამი დღის ფონზე. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული, როგორ ხედავს ამ სამ დღეს თქვენს ცხოვრებაში თქვენს ჯანმრთელობას, როგორ ხედავს, როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენს ჯანმრთელობას ამ სამი დღის განმავლობაში. რამე გამოკვლევებს თუ უნდა ჩაიტაროთ გამოკვლევები, ანალიზის პასუხები, მიმდინარე ავადმყოფობა, როგორ ჩაივლის, აბა ვნახოთ ამ სამი დღის განმავლობაში როგორ ჩანს, რა პროგნოზი ჩანს, ხო? თქვენი ჯანმრთელობა ჩანს, გამოჯანმრთელება უფრო სწორად, და თქვენი ფიქრი ამაზე. გესმით? არაფერი არ არის საფიქრალი, შემოკარგო, აი ნახეთ. ჯანმრთელობა მოგივიდეთ, გამოჯანმრთელება, კარგი პასუხი. ყველაფერი კარგად იქნება თქვენი ჯანმრთელობის თვალსაზრისით. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ოჯახში, ოჯახის წევრებთან თქვენი ურთიერთობა, მათი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, მათი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. და ზოგადად, საზოგადოებაში, თანამშრომლებთან, პარტნიორებთან. აბა ვნახოთ. ნახოთ აბა როგორ გამოიყურება ეს სამი დღე თქვენთვის. სამი დღე თქვენს ცხოვრებაში, მომდევნო სამი დღე. ადამიანებთან ურთიერთობა. ძალიან კარგად, მშვიდობიანად ყველაფერი. უბრალოდ რაღაცა დრო დადგა თქვენს ცხოვრებაში, როცა ვიღაცეებისგან და რაღაცა სიტუაციებისგან გაასუფთავოთ თქვენი ცხოვრება. ვიღაცა უნდა გაუშვათ წარსულში. რამდენადაც ეს თქვენს სულიერ სიმკვიდროვეს არღვევს. გესმით? თქვენ სულიერ სიმკვიდროვეს. ეს იქნება ოჯახი თუ სამსახური, ამას თქვენ თვითონ მიხვდებით. ეს სიტუაცია, ეს პიროვნება, რომელიც ამღრევს წყალს, ასე ვთქვათ, აი ამ თქვენს ცხოვრებაში, გინდა ოჯახში, გინდა სამსახურში, გინდა სიყვარულში, უნდა გაუშვათ დროულად თქვენი ცხოვრებიდან, რომ უფრო მეტი პოზიტივი და მეტი ბედნიერება შემოვიდეს თქვენკენ და სულიერი სიმშვიდე შემოვიდეს თქვენს ცხოვრებაში. და ბოლო შეკითხვა ლენორმანთან, ეს არის აი კონკრეტული სიტუაციის პროგნოზი, გაინტერესებს, ხო? რა სიტუაციასაც სახავთ აი ამ სამ დღეში? ნახოთ აბა ეს კონკრეტული სიტუაცია, დიალოგი ადამიანებთან თუ ადამიანთან, როგორ წარიმართება, რაღაც გარჩევა ურთიერთობის, ურთიერთობის გარჩევა. აბა ნახოთ, როგორ გამოიყურება აი სიტუაცია ამ სამ დღეში. ნახოთ აბა როგორ უნდა მოიმოქმედოთ, რა უნდა ქნათ. აბა ვნახოთ, რა მესიჯი აქვს თქვენთვის ტაროს. ნახოთ აბა სიტუაცია,
სიტუაცია, რაღაცა სიტუაცია, რაღაცა ურთიერთობა მიდის დასასრულისკენ და ეს თქვენც იცით. Და თქვენც იცით, რომ ეს უნდა დასრულდეს. ეს იქნება სამსახურში, ეს იქნება პირად ურთიერთობაში თუ რაც იქნება, ეს თქვენ უკეთესად იცით. Რაღაცა დროულად უნდა დაასრულოთ. Თუ თქვენ არ დაასრულებთ, თვითონ მაინც დასრულდება. Მიდის ყველაფერი დასასრულისკენ, რაც არ უნდა მტკივნეული იყოს. Და მოდის თქვენკენ, აი ნახეთ, მოდის თქვენკენ სიხარული, ბედნიერება და სულის სიმშვიდე. Რაც ჯერჯერობით არ იცით, რა იქნება, რა სახის იქნება ეს ბედნიერება და ეს პოზიტივი თქვენს ცხოვრებაში. ჯერჯერობით თქვენ არ იცით, მაგრამ ეს ძველი სიტუაცია რომ უნდა გაუშვათ, ეს ფაქტია. ეს ჩანს აშკარად. რაც შეეხება ახლა კონკრეტულად დიდ ლენორმანს, დავუსვათ შეკითხვები. Და რა იღბლიან არკანებს შემოგვთავაზებს. აბა ვნახოთ. ამ სამი დღისთვის რა იღბლიან არკანებს შემოგვთავაზებს ლენორმანის ორაკული. ესეც ლენორმანი იყო, ოღონდ ეს პატარა ლენორმანი და ეს დიდი. ასევე ძახი. დიდი და პატარა. თედიკო და შვილიკო. Кагит. Эхо давсват шекитхები ლენორმანთან, დიდ ლენორმანთან. როგორ გამოიყურება თქვენი პირადი ურთიერთობა ლენორმანის გადასახედიდან, ლენორმანის თვალით, აი ამ დასტის თვალით? თქვენი პირადი ურთიერთობა როგორ გამოიყურება აი ამ სამი დღის ფონზე? ამ სამი დღის ფონზე როგორ გამოიყურება თქვენი პირადი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? როგორ გამოიყურება? ნახოთ. აი ასეთნაირად გამოიყურება. თქვენ ხართ ბედნიერი? ბედნიერად გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში? ძალიან კარგად გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში? აბა ვნახოთ, ამ სამი დღის მერე როგორ იქნება? გაინტერესებთ ხო? აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ, როგორ გაგრძელდება აი ეს მშვენიერი ლამაზი ურთიერთობა. როგორ გაგრძელდება ამ სამი დღის მერე? მარტო სამი დღით ხომ არ შემოიფარგლება ურთიერთობები, ხო ესეა? ის უნდა გაგრძელდეს დიდხანს, ესე ბედნიერად. ვნახოთ აბა პერსპექტივა. რა პერსპექტივას ხედავს ლენორმანის ორაკული ამ ურთიერთობის განვითარებისთვის? ნახეთ, დაოჯახება. რასაოცარია და რა კარგია, როცა ასე აეწყობა ხოლმე, ასე ჰარმონიულად და ასე ბედნიერად ურთიერთობის ინფორმაციები. მშვენიერი. მე შემიძლია რომ აი ეს იღბლიანი, აი მოკლედ, აი ძალიან ძალიან ტკბილ ინფორმაციას იძლევა ეს დასტა, ძალიან. აი ნახეთ თქვენთვის ურთიერთობა ამ სამი დღის და ასეთი პერსპექტივა. ეს არის თქვენთვის შემოკარგებო ასეთი იღბლიანი არკანები, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ და იმუშაოს ამ ინფორმაციამ თქვენ ცხოვრებაში. მოდით ახლა გადავიდეთ კარიერა, ბიზნესი. როგორ გამოიყურება ლენორმანის აი ამ დასტის თვალით დანახული კარიერა, ბიზნესი, ფინანსები? ნახოთ აბა როგორ გამოიყურება კარიერა, ფინანსები, კარიერა, ფინანსები და ბიზნესი, შემოსავლები. როგორ გამოიყურება ამ სამი დღის ფონზე? სამი დღე, მომდევნო სამი დღის ფონზე. აბა ნახოთ როგორ გამოიყურება. ვაუ, რა კარგია, ნახეთ როგორი წარმატება გელოდებათ თქვენ ბიზნესში. ეს არის შემოსავალი, როგორც ზღვაში თევზი მრავლდება, ხო? აი სიმბოლოა ამ არკანზე, ეს ინფორმაცია დევს. შეგიძლიათ ესეც დასკრინოთ და შეინახოთ ფინანსებთან და კარიერასთან დაკავშირებით. ახლა ვნახოთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, როგორი ინფორმაცია აქვს, რა იღბლიანი არკანი ამოვა, ხო? აი ამ შვენიერი, ტკბილი, ურტკბილესი, მშვიდობიანი ლენორმანის დასტიდან. აბა ვნახოთ, როგორი ინფორმაცია ამოვა თქვენთვის ჯანმრთელობისთვის, საჯანმრთელო, ასე ვთქვათ, მომდევნო სამი დღის პროგნოზი. ნახოთ, მომდევნო სამი დღის პროგნოზი როგორი იქნება
საჯანმრთელო თქვენი ინფორმაცია. არ შეგაშინოთ ახლა ეს რაც გაჩვენეთ, ჩემო კარგო. არ შეგაშინოთ, აბა ვნახოთ ახლა რა არის ამის მერე, რა ხდება. აი ნახეთ. აბატონო. ალბათ როგორ შეგეშინდათ ხოლმე, ჩემო კარგებო. ეს პირდაპირ მნიშვნელობით, არავითარ შემთხვევაში არ უნდა წავიკითხოთ ხოლმე. ამ ეს შეიძლება იყოს დასრულება, აი ამ ავადმყოფობის იმ პრობლემის, რაც დღეს არის თქვენთან, თქვენს ცხოვრებაში. ეს არის დასასრული, თავდება ბედნიერებით, კმაყოფილებით, თქვენი კმაყოფილებით. აი ამის გვერდით რომ ყოფილიყო სხვა არგანი, სხვა, მაშინ გეტყოდით რომ ო, ეს ძალიან ცუდია და შეიძლება დამემალა კიდევაც. გესმით? შეიძლება დამემალა კიდევაც. მაგრამ ვინაიდან ამ არგანის გვერდით, ესე იგი, თავდება თქვენი შიშები, თქვენი, აი როგორ სიკვდილის შიში, რო გაქვთ და დეპრესიული მდგომარეობა და სასოწარკვეთილება, ეს მთავრდება, ჩემო კარგო, თქვენი აი სულის ჰარმონიზაციით, თქვენი კმაყოფილებით, თქვენი ბედნიერებით. მომგესმით? უკან მოიტოვებთ თქვენს აი ამ ჯანმრთელობის პრობლემებს. აი ასეთნაირად. ამაზე გაამახვილეთ ყურადღება. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ ჯანმრთელობა. აი ასეთი იქნება ბედნიერი. თქვენ დაუბრუნდებით თქვენს ჩვეულ ცხოვრებას, თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებას, თქვენს საქმიანობას. ეხლა ვნახოთ ადამიანებთან ურთიერთობას, ვნახოთ აბა როგორ ინფორმაცია აქვს ლენორმანს ადამიანებთან ურთიერთობისთვის. აბა ვნახოთ როგორ გამოიყურება ეს სამი დღე, ვნახოთ ადამიანებთან ურთიერთობა, ურთიერთგაგება. შვენიერი, ძალიან კარგი. დინჯი, გაწონასწორებული, ყველაფერი კარგად იქნება. აი ეს არკანი არის ესეთი მშვიდობიანი, ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერს მშვიდობიანად გადალახავთ. აი ესეთი მშვენიერი ინფორმაცია იყო, ჩემო კარგებო. ტაროდან თქვენთვის მომდევნო სამი დღის პროგნოზი. რა იქნება, როგორ იქნება, როგორ წარიმართება და ასე შემდეგ. შევეხეთ, ესე იგი, მოგაწოდეთ პროგნოზი პირად საკითხებთან დაკავშირებით, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით, ადამიანებთან ურთიერთობასთან დაკავშირებით და ზოგადად საერთო სიტუაცია, როგორ წარიმართება ამ სამ დღეში, როგორ განვითარდება ეს სიტუაცია და ასე შემდეგ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი მშვენიერი, ასეთი ბედნიერი, ასეთი კარგი ინფორმაციები. ზოგჯერ გამაფრთხილებელი ინფორმაციები, შეიარაღდით ამ ინფორმაციით და თქვენ იქნებით გაფრთხილებული ამ ინფორმაციებით მოსაოდნელ სიტუაციებში. იქნებით გაფრთხილებული და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით შეიარაღებული. ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ტარო გაიშლება ინდივიდუალურად თქვენთვის, მომწერეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, დავთქვათ დრო, საათი, თქვენ დასვათ შეკითხვებს ტაროსთან და მიიღებთ ინდივიდუალურად თქვენთვის ინფორმაციას. ამ ინფორმაციებით იქნებით თქვენ შეიარაღებული და გაფრთხილებული ამავე დროს. აგრეთვე მინდა დაგელაპარაკოთ ასეთ თემაზე მოკლედ და კონკრეტულად. წუხელ მირეკავს ერთი ქალბატონი, იქნებოდა სადღაც 11-ის ნახევარი, უკვე ვისვენებდი, მთელი დღის დაღლილი ვიყავი მუშაობით. და ამ ქალს რაღაცნაირად, ესე იგი, პრეტენზია გაუჩნდა, როგორ თუ ღამის საათებში მე ფას ვუმატებ აი ამ მუშაობას, გესმით? სულ რაღაცა მცირედით. პრეტენზია გაუჩნდა და ცოტა არ იყოს ვიგრძენი მის მიწერ-მოწერაში, აი ასეთი აგრესია, მღელვარება და განკითხვაც, ჩემს მიმართ. ესე იგი, მე უნდა ავმდგარიყავი ლოგინიდან, უნდა ამდგარიყავი, უნდა გამეშალა მისთვის ტარო და ის მას უნდა მიიღო ინფორმაცია ჩემგან
და ესე იგი თან პრეტენზია ქონდა, რომ მე მას ოდნავ მომატებული ფასი ვუთხარი იმის გამო, რომ ღამის საათები იყო. და მან რაღაცა ირონიულად და ცინიკურად მითხრა, ასე იმუშავეთ, ასე გააგრძელეთო. მადლობ ჩემო კარგო, ასე ვაპირებ სწორედაც, რომ ასე ვაპირებ გაგრძელებას, იმიტომ რომ ადამიანმა თუ არ დააფასა თავისი შრომა, ისე არავინ არ დააფასებს, ხო? პირიქით, ყველა არის მზად, რომ რაც შეიძლება უფასოდ მიიღოს, აი ეს სასარგებლო, თქვათ, არამარტო აქ, საერთოდ ზოგადად უფასოდ მიიღოს ნებისმიერი დახმარება ცხოვრებიდან. აქვე მინდა გითხრათ, რომ ასე არ ხდება სამყაროში ყველაფერი, რასაც ღებულობთ, იმისთვის უნდა გაიღოთ შესაბამისად. ხომ გესმით? შესაბამისად, ან ფულის სახით, ან ენერგიის სახით. თუ თქვენ არ გაიღებთ, გესმით, აი ამ ფული არის ფაქტიურად ენერგია, ხო? ენერგიაა ფული. თუ არ გაიღებთ თქვენ რაიმე სახით სამაგიეროს, მაშინ სამყარო წაიღებს სხვანაირად. სხვანაირად, უფრო ტკივნეულად, რაც თქვენ არ გაწყობთ. ეს იქნება ჯანმრთელობის სახით, რაღაც მიმართულების ზარალის სახით და ამიტომ აი ესეთი ნიუანსები აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. აუცილებლად. ეს არ არის ბაზარი, ეს არ არის ვაჭრობა რაღაცა პროდუქტით, თუმცა თავისებურად, რა თქმა უნდა, ეს პროდუქტია, რომელიც გაწვდით ინფორმაციას, რომ შეიარაღდეთ ამ ინფორმაციით რაღაცა სიტუაციებს და მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან საჭირო პროდუქტი, ძალიან საჭირო და აუცილებელი პროდუქტი. იმიტომ რომ აი ჩვენი ცხოვრება შედგება სწორედ აი ასეთი რყევებისგან, რომ ხან კარგად წაგვევა საქმე, ხან ცუდად წაგვევა საქმე და ტარო სწორედ აი ამაში გვაფრთხილებს ჩვენ. გვაფრთხილებს წყალქვეშა დინებებისკენ, მიგვითითებს, რომ შეიძლება აი ამ მომენტში ფეხი გადაგიტრიალდეს და უნდა იყოს მზად. ამ მომენტში შეიძლება ამ ადამიანმა ესე კვანტი დაგიდოს და უნდა იყოს მზად. ხომ გესმით? რაღაცა სიტუაციები შეიძლება ისე ვერ წარიმართოს და შენ უნდა იყოს მზად. აი ამაში გვეხმარება ტარო და ამაში იხდით თქვენ თანხას, გარკვეულ თანხას. თუ არ გაქვთ საშუალება თქვით, შემოკარგებო თავიდანვე, რომ არ მაქვს საშუალება და მე შესაბამისად აღარ გაგიშლით, ან რაღაცნაირად სიტყვიერად დაგეხმარებთ, მაგრამ ტაროს პირდებით რომ არ გაგიშლით, იმიტომ რომ ტაროს პრინციპებიდან გამომდინარე, უფასოდ ტაროს მომსახურება უბრალოდ არ შეიძლება. არ შეიძლება არც თქვენთვის, არც ჩემთვის. აი ეს უნდა დაიმახსოვროთ. თუ ეს არიცით, დაგუგლეთ, გაიგეთ ტაროს პრინციპებზე, წაიკითხეთ, რომ არ შეიძლება ტაროს მუშაობა უფასოდ და ტაროლოგთან შევაჭრება არ შეიძლება. იმიტომ რომ ეს ჩემთვის, ჩემთვის ვიცი, რაც არის. მე თითოეული მომსახურება მიჯდება ენერგიის ფასად. მე რო ვსაუბრობ ადამიანთან, აი ოფლი გამდის მღვარად, მღვარად. ეს არის ენერგიის ხარჯვა, ხო? ამ დროს ვიღაცა გამოდის და იქ მე ვაჭრება, რომ ხუთი ლარით ძვირი რატო და აი ასე იმუშავეთ და ასე გააგრძელეთ და არ გინდათ რა ეს ცინიზმი, არ გინდათ შემოკარგებო. მე ვიღებ მინიმალურს. არ გაწყობთ ეს ფასი, წადით სხვაგან. არ მაქვს პრეტენზია. ვდებ უფასოდ ვიდეოებს. ცდილობ დაგეხმაროთ. მაქვს ჩემი საქმე. ეს არის ჩემი სამსახური, ჩემი საქმე. თქვენ ხო გაქვთ თქვენი სამსახური, თქვენი საქმე ხო გაქვთ? მოკლედ ასე. ეს არის ჩემი მოსაზრება, რომელიც უნდა მეთქვა თქვენთვის და ზოგიერთების გასაგონად, ვინც ახლა მისმენთ, რომ აი ასეთი ტონით საუბარი არ გინდათ. არ გინდათ ესეთი ტონით საუბარი. ვერც მე გამომიყვანთ წყობიდან, თუმცა მე ვალდებული ვარო თქვენ აგიხსნათ, რომ არ ხართ მართალი. როცა 12-ის ნახევარზე რეკავთ ოჯახში ტაროლოგთან და მას თხოვთ, რომ ადგეს გაგიშალოთ ტარო და თქვენ მიიღოთ და დაკმაყოფილდეთ და რომ ძალიან გჭირდებათ იმ წუთში, მე ამთქარ ვარ კიდევაც. ღამის 2-ის ნახევარზე და წამდგარ ვარ და 10 ლარათაც გამიშლია მე გოგონასთვის, რომელიც იყო საზოწარკვეთილი. თქვენ წარმოიდგინეთ 10 ლარათ. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ მე ისე მიჭირს, რომ 10 ლარათაც გავშალე. უბრალოდ შევედი მის მდგომარეობაში და 10 ლარად გავუშალე ტარო. მოკლედ, აი ასეთი ნიუანსები შემოკარგებო, ძალიან გთხოვთ გაითვალისწინეთ. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა.
და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. ბედნიერი სამი დღე ყოფილი ყოს თქვენ ცხოვრებაში და მშვიდობიანად გაგევლოთ აი ეს პრობლემები და ეს გზა. მომავალ შეხვედრამდე. არ დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვა ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება არის სამაგიერო. სამაგიერო. იმ ინფორმაციის მიღებაში, რა ინფორმაციაც მოგაწოდეთ დღეს თქვენ. მომავალ შეხვედრამდე.